მარსელ, ხელჯოხი. მონაწილეობენ ლილი, ხურითი და ზურაბ, ცინცqilაძე. რეჟისორი ზურაბ, კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო, ხვიჩია. ცოლქმარმა სორბიებმა გადაწყვიტეს კვირადღით ესარგებლათ და ნაშუადღებს სასეირნოდ წასულიყვნენ. ქალბატონმა სორბიემ ფანჯრიდან გადაზახა თავის ორ ყმაწვილს, ვიქტორსა და ფელიციანს, რომლებიც ქუჩაში თამაშობდნენ. მოდით, ჩაიცვით, სასეირნოდ მივდივართ. კვირადღეს რომ შეეფერება, სწორედ ისეთი მზე არისო გარეთ. ყველა თავთავიანთ საკვირაო ტანსაცმელში გამოეწყო. სორბიემ გახამებული საყელო გაიკეთა პერანგზე და ზეთ პეპელა ხელსახვევი გამონასკვა. პიჯაკის ჩაცმა რომ დააპირა, მარცხენა სახელოზე დაიხედა. მატილდა, ეს კრეპის შავი სამკლავე უნდა მოიხსნა, შენ ასე თქვი. პარიზში გლოვა არ არის მიღებული. როგორც გინდა. ორთვეზე მეტი არ არის, რაც ზია ემილი მოკვდა. მაგრამ ის ხომ ჩემი ბიძა იყო. რა მალე გავიწყდება ადამიანი? მატილდა, არ გახსოვს რას ამბობდა ძია ემილი? შვილებო, როცა მოკვდები, რა თქმა უნდა, შენ სულაც არ ახარ ვალდებული პატივისცე ჩემი ნათესავების ხსოვნას. მაგრამ დამეთან ხმე, მე შენი ყველა ნათესავი გამოვიკლოდე. 8 წელია შენი ცოლი ვარ და ამ ხნის განმავლობაში შავი თითქმის არ გამიხდია. ეგ არის რომ ძალიან თვალში საცემია. უდნო მუქი ფერის მაინც რომ იყოს ეს ბიჯაკი, ხმას არ ამოიღებდა კაცი. სორბიე არ იყო მაინცა და მაინც პრანჩი ადამიანი. სამსახურში მთელი კვირა ძველი დაკერებული ტანსაცმლითაც სიოლად გადიოდა. მაგრამ ფიქრობდა და ჰქონდა კიდეც ამის საფუძველი. კვირა დღე იმისია, კაცმა წესიერად ჩაიცვასო. მართლაც და როგორი ასატანია სამსახურში უფროსის უხეშობა, თუ სახლში ერთი ხელი საკვირაო ტანსაცმელიც კი არ გეკულება. ღირსების საკითხია ეს. კრეპის შავი სამკლავე კი პირდაპირ თვალს ჭრიდა. თელ პეტს უკარგავდა კოსტიუმს. არა და რა უნდა ეგ? გლოვა გლოვა. მით უფრო, თუ ცოლიანი ხარ და ოჯახის მამა. რას უყურებ ჯერში ასეთი ნეტარებით? მადილდა, ერთი აზრი მომივიდა თავში. აი ახლა ამ წუთში. ემილ ბიძიას ხელჯოხი უნდა ავიღო. წარმოგიდგენია, აქამდე არც კი მომსვლია თავში, რომ რაღა კარადაში ეგდოს. არ ჯობია, რომ მე... ორი თვეც არ გასულა. ორი თვეც. კაცი, რომელიც მთელი თავისი სიცოცხლე მუშაობდა. არასოდეს ხელში არ აუღია ეს ხელჯოხი. მეც მაგას ვამბობ. რა? რას ამბობ? რატომ თქვი მეც მაგას ვამბობ? შენ გონი სულ ჭკუაზე არ ახარ. მეც მაგას ვამბობ. რა შუაშია? არა, მეც მაგას ვამბობ მეთქი. სხვა არაფერი. სამის ნახევარზე მთელმა ოჯახმა მოიყარა თავი. ისეთი პირი უჩანდა, რომ სეირნობა ჩვეულებრივად ჩაივლიდა. ორ საათს მოწყენით ივლიდნენ და მერე რომელიმე იაფასიან ლუთხანაში ლუთს დალებდნენ. ჯალაბო, ნაბიჯით იარ, ბრძანა მან ჩვეულებისა მეფრ და ის იყო კარი უნდა დაეკეტა, რომ უეცრად ისეთი უცოდველი სახით თქვა: საათი დამრჩა, თქვენ წადით, ავიღებ და ახლავე დაგეწევითო, რომ თვით მატილდაც მოტყუდა. შებრუნდა თუ არა შინ, მყისვე კარადას ეცა და იქედან ძია ემილის ხელჯოხი გამოიღო. ოქროთი მოარაყებულ ხელჯოხს ყვითელი ძვლის სახელური ჰქონდა, რომელზედაც ბულდოგის დრუნჩი იყო ამოტვიფრული. ვერასოდეს იფიქრებდა სორბიე, რომ მამაკაც მარჯვენა ხელში დაკავებული ხელჯოხი
აგრე რიგაც შემატებდა ღირსებას. თავისიანებს რომ წამოეწია არ დაბნეულა ცოლის გაცოფებული თვალების დანახვაზე. რა მატილდა, რა მოხდა? როგორ თქვი, რა მოხდა? ბიძაშენის ხელჯოხია ვიღე. არ მესმის რა არის ამაში ცუდი. ჩემი ხნის კაცს, ვისაც ამდენი პასუხის მგებლობა აკისრია, მე მგონი აქვს უფლება ხელჯოხის დარება მოინდომოს. თუ გინდა, ბიძაშენის ეს ჯოხი მუდამ კარადაში ეგდოს. მაშინ მე სხვას ვიყიდი. მაგრამ იცოდე, ის სხვა ამაზე ნაკლები არ იქნება. მატილდამ წინააღმდეგობა ვერ გაუწია და გაჩერდა. უარესი არ გამიკეთოსო შეეშინდა. ასეა. ჯერ ხელჯოხს იყიდიან, ფულის ხარჯვას გემოს გაუსინჯავენ, მერე საყვარელს გაიჩენენ და... სორბიეს ისეთი დარდიმანდული მოხდენილობით ეჭირა ხელჯოხი, რომ ქმარს ახტაცებული და თან შიშით აღსავსე მზერა ესროლა. მატილდა, ფეხები თუ გტკიბა, შინ წადი. ბავშვებს მე მივხედავ. ნუ გეშინია, უშენოდ არ მოიწყენა. ფეხები რა შუაშია? რატომ გონია რომ ბავშვები? მე რა, არ შემწევს უნარი გავასეირნო ჩემი ბავშვები თუ რა? იქნებას თქვა რომ ცუდი мама ვარ. არ მესმის, რატომ არ შეიძლება ბავშვები თავის ნებაზე ერთობოდნენ. არიცი ვითომ რომ ამათი თავის ნებაზე გაშვება არ შეიძლება. ან შარვალ ხალაც ჩამოიხევენ, ასულაც რაიმე უბედურებას მოიწევენ. ფელიციენ, გაუშვი ხელი დედას. მიდი შენს ძმასთან ერთად იარე. რა ბიჭები არიან ვენაცუნე. ასეთ ბიჭებს თამაში უნდა დაუშავოს ვიდმე. ა? ფელიციენი, ხელი უშვა თუ არა დედამის, ისვე ვიქტორს ეცადა პაღური უთავაზა. ვიქტორმა აღურითვე უპასუხა და ბერეტი შუა ქუჩაში გადაუდო. მატილდა გულგრილი ირონიით ადევნებდა თვალს მამობრივი ზრუნვის შედეგს. ჩემ სიახლოვეს იარეთ? ისე რომ ხელჯოხით მოგწვდეთ. გაიგეთ? წესიერად მოიქეცით. დღეს კარგ ადგილზე უნდა წაკიყვანოთ. კიდეც გაერთობთ და ბევრ რამესაც ისწავლით. ერთი კილომეტრი გაიარეს. სორბიე ძეგლებზე მიუთითებდა ბავშვებს და ვრცელ-ვრცელ მოხსენებებს აკეთებდა თითოეულ მათგანთან. აგე იქ ლურის მაღაზიებია, აქეთ ფინანსთა სამინისტრო, ესეც გამბეტის ქანდაკება, ჩვენი ღირსება რომ დაიცვა 70-ში, ხომ გახსოვთ? ცოტა მოშორებით ვიქტორმა შიშველი ქალის ქანდაკება დაინახა და ხელი იქითკენ გაიშვირა. ეს мама ამანაც დაიცვა ჩვენი ღირსება. ეს ქალია. რას დაყუდებულ ხარ, გაიარე? და ჯოხით გაიგდო წინ ვიქტორი. ეჩოთირა ასეთი პატარა ბიჭი შიშველი ქალით რომ დაინტერესდა. მერე უცბად თითქოს გონს მოეგო, ცოლს მხარი გაკრა და ქანდაკება დაანახა. ნახე რა ქალია, რა ტანი აქვს. ეტყობა ხელოვანის ხელი. შეხედე? დიდი არაფერია, ჩვეულებრივია. რა? იქნებ თქვა არ ვარგავო. უკეთესი ქალის წარმოდგენა ხომ შეუძლებელი? კარგი ერთია, აბა რას ამბო? მოდი აქ, მოდი ახლოს, მოდი. აი ასე. შეხედე? მოცელი როგორ აქვს ამ ბურცული. ოდნავა ამ ბურცული ზუსტად ისე როგორც უნდა იყოს ამ ბურცული მოცელი. ძუძუები ნახე. გინახავს რამე ამის მსგავსი, მატილდა? მოდი ახლა ხედე, ახლა უკნიდან შეხედე. ნახე რომ შვენიერია. ზუსტად ისეთია დასაჯდომად რომ კმარა. არც მეტი, არც ნაკლები. სორბიემ ქანდაკებაზე ხელჯოხით ორი წრე შემოხაზა. თითქოს უნდოდა ამით გამოეყო თავისი აღდასების საგანი. ამის დანახვაზე ფელიციემმა და ვიქტორმა სიცილი ვეღარ შეიკავეს და უმალ მოკურცხლეს იქიდან. მატილდა ბოლომდე უსმენდა ქმარს და
აზრად არ მოსულია ზურგი შეექცია მისთვის და მას შემდეგ რაც სორბიემ გული იჯერა ქანდაკების ჭურეთით ჩანჩალი თაედევნა მას ამ შიშველ ქალს თელი მისი გონება დაეტყვევებინა და აღარაფრის თავი აღარ ჰქონდა იგრძნო რომ სახეზე ალმური ასდიოდა და მოეჩვენა თითქოს ეს სიწითლე მის ფეხსაცმელების წვერებზეც ირეკლებოდა ანასთან დაიმორცხა და თავი სასაცილოდ მეუღლისათვის შეუფერებლად შერაცხა ზურბი ახლა სულ სხვანაირი მოეჩვენა ახოვანი და წარმოსადეგი უცებ დემონივით მაცდური ბოროტების შარავანდედით მოსილი წარმოუდგა თვალწინ იგრძნო რომ გულში მეუღლისადმი მოწამეობრივი თაყვანის ცემისა და მისი ახირებული ნებისადმი სრული მორჩილების გრძნობა ჩაესახა სორბიე კი მედიდური ნაბიჯებით და ამპარტაუნული იერით მიაბიჯებდა ცდილობდა ისე ესუნთქა რომ მუცელის შიგნით შესწევდა რის გამოც ლოყები უწდილდებოდა და იმას ვერ ამჩნევდა რომ მუცლის ხარჯზე მკერდი ებერებოდა მაგრამ სორბიე ამას სულაც არ აქცევდა ყურადღებას ქანდაკების ეშხით მთრალი ამ ორიოდე წუთის წინ გამოთქმულ ხოტბას იმეორებდა ისევ და ამით სიხარულს იორკაცებდა თან ქანდაკების ამა თუ იმ სხეულის ნაწილების გახსენებით ტკბებოდა მატილდამ რამდენჯერმე მოკრა ყურით ცალკეულ სიტყვებს თეძო, მხარი, მუცელი, ბარძაყი ერთი პირობა იფიქრა ენის გასატეხს თუ იგონებსო მაგრამ ცოტა ხნის მერე სორბიეს ნერვიული სიცილი წასკდა ძუძუები, იფრა ძუძუები ჰქონდა აშკარად ჩანდა რომ მისი ქმრის ესთეტიური განცდა მაინც და მაინც წმინდა არ იყო არ ვიცი, იქნებ მიმალავდი მაგრამ აქამდე არასოდეს მიგიციე შენი თავისთვის უფლება ასეთ გარყვნილ რამეებზე გელაპარაკა ჩემთან რაც ძია ემილის ხელჯოხი დაიჭირე ხელში პირდაპირ ვეღარ გცნობ საწყალი ბიცია ახლა რომ აქ იყოს აგიხსნიდა თუ რა შედის მეუღლისა და მამის მოვალეობაში გეტყოდა რომ უსინდისობა და უჭკუობა ელაპარაკო ცოლს ვიღაც კახპას ზუძუებზე თუნდაც ეს კახპა ქვისა იყოს შენ უნდა იცოდე რომ ქმრის აღვირახსნილობას ოჯახური კერის დაანგრევა მოყვება ესეც არ იყოს რა გინდა ხო რაში გჭირდება ვიღაც უცნობის მკერდი დაგავიწყდა საყვარელო ჩვენი საღამოები თუნდაც წუხანდელი შენთვის ერთი მკერდი არსებობდა ქვეყანაზე არ გახსოვს ამის დაიწყება არ შეიძლება არ შეიძლება რომ არ გახსოვდეს რას ამბობ რას ვერ ხედავ რომ კანში ვერ ედები მე რა აი დარდი ბავშვების გულისთვის გელაპარაკები რომ იცოდე რა სასაცილო ხარ არ შეხარ აპოლონი თუ გინდა იცოდე არასდროს ყოფილხარ მაინც და მაინც ლამაზი აი გუში შენი ელასტიური წინდების საყიდლად რომ ვიყავი ჩვენი კონსიერჟი სწორედ ამაზე მელაპარაკებოდა აბა სხვას რას გეტყოდა ის აყროლებული დედაფერი გუშინ კიბეებზე კოცნა მომინდომა მე კი უთხარი ცოლის ხალადი რომ მინდოდეს პარიში ლამაზი გოგოების მეტი რა არის მეთქი ღმერთს მოუცია და ერთი ბეწო გამოცდილება თუ გაქვს დადექი და ამოირჩიე რომელიც გინდა აი თუნდაც ეს ხომ ხედავ როგორ გამიღიმა მოგესალმებით ძვირფასო ვინ არის ეს ქალი არსად მინახავს არც ჩვენთან ყოფილა საიდან იცნობ რა ვიცი სადღაც გავიცანი სად არ მახსოვს აბა ახლა წავიხემსოთ თორემ ძალიან დავიღალე თანაც ხალხს ნახავთ ქალები მატილდამ ტერასას გახედა შალითიანი სელი სავარძლების გამოწკეპილი ოფიციანტებისა და მაჟორდომის ღირსეული მიხრამოხრის დანახვაზე თავი უხერხულად იგრძნო საგვირაო სეირნობა ჩვეულებრივ სადმე უკაცრიელ ნახერხისა და იაფასიანი ღვინის სუნით გაჟღენთილ კაფეში თავდებოდა სადაც პატრონი თავად გისხამდათ ლუდს ბულვარზე კი ამ ტერასის წინ მატილდას შიში იპყრობდა მომსახურების ფასის გამო და ფიქრობდა რომ მისი ქმარი ნამდვილად საეჭვო გზაზე იყო დამდგარი
სორბიემ დააპირა ხელის მოხდენილი მოძრაობით გაეგდო იგი წინ, მაგრამ მატილდამ წინააღმდეგობა გაუწია. ხომ იცი, დიდი კაფეა. როდის იყო ასეთ კაფეში დავდიოდით? კაფე კაფეა, ვინმეს ეგონება რომ შენს დღეში არაფერი გინახავს. ამ კაფეს ყველა კუნჭული ზეპირად ვიცი. მარტონი რომ ვიყოთ კიდევ შენი ახირება კიდევ გასაგები იქნებოდა. სხვა დროს თუ მოდიხარ წამოდი, თუ არა და მოკიდე ხელი ბავშვებს და შინ წადი. მე მწყურია და თქვენ რაც გინდა ისკენით. სორბიე მაგარ დაუცადა თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებდა მატილდა. ორ მწკრივად დალაგებულ მაგიდებს შორის დურთა თავი და მთელი ოჯახიც უკანაედევნა. ბოლო რიგში ვიღაც ქალვაჟმა მაგიდა გაათავისუფლა და მაგიდას სორბიე დაეპატრონა. თავისთვის აპერიტივი შეუკვეთა, ბავშვებისთვის წვე. მატილდამ თავის ტკივილი მოიმიზეზა და არაფერი ინება. სელის სავარძელში მოკალათებული ცოლ-ქმარი უხერხულად დუმდა. სორბიე წუხდა, არ იცოდა რა შთაბეჭდილებას ახდენდა მისი ოჯახი იქ მყოფებზე. რამდენჯერმე მოეჩვენა, რომ მიმტანი მკაცრად უყურებდა. შეუკვეთე რამე, კაფე იმისაა, რომ ჭამოდა სხვა. სასაცილოა პირდაპირ შენის აქციელი. შენ თუ ასე გინდა, კარგი. ერთ კათხალუც დავლევ. გარსონ! რაც გინდა თქვი? და ხელჯოხი ნამდვილად სრულყოფს მამაკაცის ჩაცმულობას. აზრზე არ ვარ, აქამდე როგორ ძლებდი უჯოხოთ. მართალია. არასოდეს ვიფიქრებდი, რომ ასე მოგიხდებოდა. მიხარია, რომ მოიფიქრე და წამოიღე. ამ დროს ტერასაზე ერთი ქალი გამოჩნდა. ჩაცმულობაზე, თმის ვარცხნილობაზე და იმაზე, თუ როგორ უკრავდა კაცებს თვალს, ეთხობოდა რა მოხელეც იყო. წამით შედგა. თვალი გადაავლო იქაურობას. სორბიეს ოჯახის შორი ახლოს თავისუფალი მაგიდა შენიშნა და იქით გაეშურა. სორბიემ შემოსვლისთანავე ინტერესი დაუწყო ყურება ქალს და დაჯდა თუ არა, მაშინვე სახეში მიაშტერდა. ერთმანეთს გაუღიმეს და მერე თვალიც ჩაუკრეს. კახვა ძალდაუტანებლად აღქვა თამაში. სორბიე ისე მოურიდებლად უყურებდა ამ ქალს. იფიქრებდით, მატილდა მისი ცოლი არ არისო? აპერიტივისკენ დაეხარა თავი, რათა უკეთ დაენახა ქალი და მის ღიმილსა და თვალის პაჭულს ბოლო არ უჩანდა. მატილდა, რა თქმა უნდა, თელ ასპარეს ხედავდა, სირცხვილი და ბრაზი აღრჩობდა, მაგრამ ოჯახური სცენის გამართვას ერიდებოდა. არ უნდოდა ამ ხალხის სასაცილოდ გაეხადა თავი და დუმდა. მაგრამ როცა ვიქტორმა და ფელიციენმაც დაიწყეს იმ გათახსირებულისგან ყურება, რათა დაენახათ ვის უღიმოდა მამა, თავი ვეღარ შეიკავა. აღმაშფოთებელია პირდაპირ. ბავშვებთან ასე მოქცევა ვიღაც ნამუს გარეცხვილის გამო ღირდეს მაინც რამეთ. აბა თუ მოგხედოს ვინმე, დუქანს დაემსგავსა პირდაპირ ეს კაფე. არადა ერთ დროს რა კაფე იყო რომ მახსენდება? აგერ უკვე 15 წუთია. ერთი კოქტეილი მინდა შეუკვეთო და ოფიციანტი არ ჩანს. არ გესმის გარსონ? მოგხედე. აგერ ის ქალბატონიც რამდენი ხანია გელოდება? სორბიეს ხმა ბრბოს ყაყანში შთაინთქა. ახალგაზრდა ქალმა მხრები აიჩეჩა და მით ერთდროულად მადლობაც გამოხატა და აღშფოთებაც. დარდი მანდული მოუთმენლობით გატაცებულმა სორბიემ ხელჯოხს დაავლო ხელი. უნდოდა მეორე ბოლოთი დაეკაკუნებინა მაგიდაზე და ცოცხლად და მედიდურად ასწია ჯოხი მხარ ზემოთ და ძია ემილის ბულდოგმა ნამსხვრევებად აქცია მის უკან მდგარი სარკე. გაწითლებული სორბიე სავარძლიდან გვერდზე გადაიწია. ატყდა ერთი სიცილი და დამდარაბა. გვერდით მაგიდაზე კლიენტი აყვირდა, ნამსხვრევები აპერიტივში ჩამიცვიდა. ხალხი ერთობოდა გაოგნებული დამნაშავის ცხერად, რომელსაც ხელჯოხი ორივე ხელით ეჭირა, იარაღივით მომარჯვებული. მატილდას ცოტა ხნის წინ დანაპირსა რუხსნიდა.
ახლა კი სიცოცხლის ხალისი დაუბრუნდა მკვდრეთით აღსდგა სორბიეს შეშინებული და გამოშტერებული სახის შემხედვარი. 500 ფრანკი დაგიჯდება შენი სისულელეები. ვიღაც გათახსინებდა ყოველთვის. განზრა ხომ არ მიქნია? ძია ემილის ჯოხის ბრალია. მინტანი მინდოდა მომეხმო. იმას შენი ფული მინდოდა მხოლოდ. მატილდა კარგი რა. მოიცადე ცოტა. სორბიეს საცოდაობამ პოლიციელს გული აუჩუყა და მაინც და მაინც არ ჩასციებია. თავის მხრივ არც კაფეს ადმინისტრატორმა გამოიდო თავი. სადაზღვე კომპანიას მოველაპარაკებია. ზარალი არც ისე დიდიაო. კოქტეილს ხომ არ დალებდი? ხასიათზე მოგიყვანს, ჰა? დაგელია რამე. კარგი რა. ფული არა გაქვს თუ რა? შეუკეთე ერთი კოქტეილი. რა გენახულება? მეც გამასინჯე. ჰიგერ, შენი ტურფა. შეხედე, ორჯოხიანი კაცი უპურია. კარგი, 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 გეღობა, წავიდეთ. ხელჯოხი არ დაგჩეს გენაცვალე, ხელჯო. დღეს რაღაც კარგ ფეხზე ხარ ამდგარი. ნახე, კიდევ რამე ხომ არ დაგჩე გასატეხი. მითხარი, მაინც რა უფლება გქონდა ეს ხელჯოხი რომ აიღე? შენი რომ ყოფილიყო კიდევ ხო? ხელჯოხს რომ დაიჭერს კაცი ხელში, საამისო მიზეზიც უნდა ჰქონდეს. გამაგებინე, რატომ აიღე ძია ემილის ჯოხი? აბა რა გითხრა? მზე? ო, ეგ არის რა მზიანი, გესმის? ისეთი საუცხო ამინდი იყო? საგაზაფხულო განწყობილება. აბა რას გაიგებ? რატომ ეუფლება კაც საგაზაფხულო განწყობილება? საგაზაფხულო განწყობილება. საგაზაფხულო განწყობილება. არა? ო, ო, საგაზაფხულო განწყობილება. რატომ არ გინდა გაიგო რომ? დავაცა. ვნახოთ რა ბიჭი ხარ. მე შენ გაჩვენებ საგაზაფხულო განწყობილებას. ხომ არ გონია დამავიწყდა შენი წეღანდელი საქციელი? ფელისიენ. მიდი მამაშენს მოგიდე ხელი და ყურადღებით იყავი. ხელი არ გაგიშვას. მარჯვენა ხელი მიეცი. მარჯვენა? ხო, მარჯვენა. ეგ ხელის ტკივა. არ გესმის შენას გეუბნები. აბა თუ შეელიო მაგ ჯოხს. მარცხენა ხელში დაიჭირე, არაფერი გიშავს. იმაზე მეტად სასაცილოდ მაინც ვერ იქნები. მიდი, ხო? სორბიემ ჯოხი მარცხენა ხელში გადაიტანა და ბიჭს მარჯვენა მოკიდა. ჯოხი რაც დრო გადიოდა, უფრო და უფრო აწუხებდა და იღლია შეამოიჭარა. მარცხნივ არ შეუხვიო, პირდაპირ წადი. ცოტა კიდევ ვისეირნოთ. გვიანდება, ხუთი ხდება უკვე. ამ ცოტა ხნის წინ ასე არ ჩქარობდი? მე კიდევ მინდა სეირნობა. რუაიალის ქუჩას გავყვებით და ტიულრის ბახთან გავიდით ისევ. ამაზე უკეთესი ადგილი სასეირნოდ მე არ მეგულება. მატილდა სიამეს გური და მისი შეშინებული მიხრა მოხრა. კაფედან გამოსვლის მერე მან შურის ძიების გეგმა დაისახა. დამარცხებული და გაბითურებული ქმარი იმავე გზით უნდა წაეყვანა უკან, რა გზითაც ასე დარდიმანდულად მოაბიჯებდა აქეთობას. სორბი ახლა ძლივს მოატრევდა ფეხებს. თავი ჩაეკინდრა და მხრებში მოხრილიყო. ქალებზე უკვე აღარ ფიქრობდა. ერთი საცოდავი კაცი გაიყო, რომელსაც მარტოოდენ თავისი ბაჩუჩები და გაზეთი უტრიალებდა თავში. ნახე რა ლამაზმა გოგომ ჩაიარა. ნახე. მიიღედე. გააყოლე თვალი. ამ ცოტა ხნის წინ თვალი კარგად გიჭრი და ახლა რა დაგემართა? მატილდას უნდოდა რადაც არ უნდა დაჯდომოდა, აეძულებინა სორბიე თავად შეედარებინა ერთმანეთისთვის თავისი ახლანდელი მოკრძალებული სულის კვეთება იმ ამაყ თავდაჯერებულობასთან, რაც ხეივანში სეირნობისას გამოამშღავნა. მატილდას ზუსტად ახსოვდა ყველა ის ადგილი, სადაც მის მამეუღლემ თავაშვებულობა გამოიჩინა. სორბიეს მისსავე ნალაპარაკებს ახსენებდა და თან თავის მხრივ სასტიკ შენიშვნებს სურთავდა. შიშველი ქალის ქანდაკებას რომ მიუახლოვდნენ, გული აუჩქროლდა. ეგერ ბატონო შენი სარეცხის ჭოკი. ამის გულიც ის არ იყო რომ კიდე ამ ჭკუა დაკარგე.
რატომ ჩაგივარდა ენა? ერთი უყურე რა გავხდარია. მხრები ბოთლის ყელს მიუგავს. მუცელი ზედ მიხმობია. ორი წყვილი სათვალე გინდა მუცელი რომ დაუნახო. აბა. აბა ახლა რა სიტყვი? ძალიან ახალგაზრდულად კი გამოიყურება რაც მართალია, მაგრამ ნამდვილი ქალი ცოტა მსვალმსხვილი უნდა იყოს. კი. ამ მლიქნელურმა თვალსაზრისმა, რომელიც ის იყო გამოსტყუა ქმარს, მატილდას ლოყები აუწყა სიამაღესგან. ზანტად და უხერხულად გაუყარა ხელმკლავი თითქოს იმის ნიშნად, რომ საბოლოოდ დაისაკუთრა და ოჯახი შინისაკენ გაუდგა გზას. ვიქტორი და ფელიციენი ქანდაკების ფერხთით დაგდებულ ხელჯოხს დაეპატრონენ. ერთს ერთ ბოლოში ჩაევლო ხელი, მეორეს მეორე ბოლოში და მშობლების წინ გარბოდნენ. სორბიე შვებით უყურებდა მათ და უხაროდა, რომ განთავისუფლდა ამ ტვირთისაგან, რომელიც ახლა აუტანლად მძიმე დაჩვენებოდა. ბავშვებო, ახლავე მიეცით ჯოხი მამა თქვენს. აბა ეგრე თქვენი სათამაშო. შენ კი ჩემო კარგო, რა კი არ დააყენე კარადაში, დღეიდან ყოველ კვირას სასეირნოდ ამ ხელჯოხით ივლი. თქვენ მოისმინეთ მარსელ ემეს ინსცენირებული მოთხრობა ხელჯოხი. მონაწილეობდნენ ლილი ხურითი და ზურაბ ცინცკილაძე. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. საქართველოს რადიო 2012 წელი.